Санкт-Петербургის თეატრის ხელმძღვანელი რეჟისორი თემურ ჩხეიძე შებულებას საქართველოში ატარებს. წეროვანში არ არის ამას მეცხრე არხის დადამღები ჯგუფი ესტუმრა და რეჟისორთან, რომლის ინტერვიუებითაც ქართული საზოგადოება განებივრებული არ არის, ვრცელი ინტერვიუ ჩაწერა. რას ფიქრობს რეჟისორი თანამედროვე ხელოვნებაზე, მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე, რობერტ სტურუას რუსთაველის თეატრიდან გათავისუფლებაზე და საკუთარ სამომავლო გეგმებზე? ამ ყველაფრის შესახებ დღეს მთავარ საინფორმაციო გამოშვებიდან შეიტყობ 9 საათზე. Чем тоже она играет пикропзен сам шаблоц могалат ехат. Ахла. Мне ну варигებთ რა ამ იარლიკებს ძალიან თამამად. Вин риси могалатია. Ар არის საჭირო. Арც ერთ მყარეს. Цотта упро пакизат. Ара у принципот, араме тхილად.